Stekis შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების განსახორციელებად მდინარე ცხენის წყალზე გაბიონის მოწყობის სამუშაოები გარდამავალი პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს. პროექტისათვის 800,000 ლარზე მეტია გამოყოფილი. ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურის წარმომადგენლის თქმით, წელს სამუშაოების ნახევარი შესრულდება. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ინდმეწარმე დავით სიჭინავა ასრულებს. ცუდი ამინდების მიუხედავად სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურის არქიტექტურისა და მშენებლობის განყოფილების უფროსის თქმით, აღნიშნული ფირმა სამუშაოებს ორ თვეში ბოლომდე დაასრულებს. კეთდება მდინარე ცხენისწყლის ნაპირსამაგრის სამუშაოები. ხონის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებული იქნა ტენდერი, რომელშიც გამარჯვებული გახდა დავით სიჭინავა და ამ წუთას მიმდინარეობს ამ ტენდერით გათვალისწინებული სამუშაოების შესრულების პროცესი. ამინდი ჯერჯერობით კარგი იყო, მაგრამ ახლა უკვე ცუდი ამინდები მიდის, ამიტომ არ ხდება ქვის შეგროვება, ვერ ხდება. ბრიგადები ვერ ასრულებენ, თუ აღარ ხედავთ, რომ ქვა შემოტანილი არის და 5 დღის მანძილზე ეს ქვა შემოვიტანეთ, დაახლოებით 500 კუბზე მეტია შემოტანილი. ნაპირსამაგრის სამუშაოების დაწყებას მდინარე ცხენისწყლის მარცხენა სანაპიროზე ასრულებს, ესე რა, ინდვეწარმე და დავით სიჭინავა. სულ არის 300 მეტრი არის გაბიონი და ახლა გაკეთდება ნახევარი, დაახლოებით 150 მეტრი. ასევე სრულდება, უკვე დასრულებულია ფაქტიურად, ეს არის სტიქია, სიქით მიყენებული გამოყოფილი თანხები, ზარალის გამოყოფილი თანხები.